შეუერთდება თუ არა ოპოზიციურ ერთობას და მიმდინარე მოლაპარაკებებს გიორგი მარგველაშვილი დღეს პოლიტიკური კონსულტაციების მორიგი რაუნდი გაიმართება. ნიგერიელმა მეკობრეებმა საქართველოს 4 მოქალაქე გაიტაცეს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს 12 საათზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. ამ დრომდე უცნობია, სად იმყოფებიან ნიგერიელი მეკობრეების მიერ გატაცებული ქართველი მეზღვაურები. თავდასხმა ნავთობით დატვირთულ ტანკერზე ლაგოსის სიახლოვეს მოხდა. ხომალთან ერთად გატაცებულია ეკიპაჟის 10 წევრი, საიდანაც 4 საქართველოს მოქალაქეა. მთავარი არხის ინფორმაციით 4-ვე მათგანი ბათუმელია. მათი ოჯახის წევრები კი ამ წუთებში საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელობას ხვდებიან მომხდართან დაკავშირებით. ვასილ დაბრუნდაშვილი არკვევს, რა მოხდა ლიბიის დროშის ქვეშ მცურავ ხომალდზე. ვასილ, რა იციან მეზღვაურების ოჯახის წევრებმა? მიშა, ტანკერი მეკობრებმა გაიტაცეს გუშინ გამთენისას. ამ დროისათვის არსებული ინფორმაციით გატაცებულ ტანკერზე იმყოფება 10 ადამიანი და დადასტურებული ინფორმაციით 10-დან 4 არის საქართველოს მოქალაქე. მთავარი არხის ინფორმაციით 4-ვე მეზღვაური არის აჭარიდან. ცოტა ხნის წინ დასრულდა ბათუმში საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოში გატაცებული მეზღვაურების ოჯახის წევრებთან შეხვედრა. სააგენტოს წარმომადგენლები შეხვდნენ ოჯახის წევრებს. თავდაპირველად, როდესაც ჩვენ დავეკონტაქტეთ ოჯახის წევრებს, ისინი აცხადებდნენ, რომ ჩვენთან გააკეთებდნენ სატელევიზიო კომენტარს და ისაუბრებდნენ იმ ინფორმაციის შესახებ, რომელიც მათ ჰქონდათ, თუმცა ოდნავ მოგვიანებით, მას შემდეგ რაც დატოვეს სააგენტოს ტერიტორია, მათ კომენტარის გაკეთება არ ისურვეს და არსებული ინფორმაციით კომენტარის გაკეთებისგან თავის შეკავება სააგენტოს წარმომადგენლებმა სთხოვეს. მთავარი არხის გადამღებმა ჯგუფმა მაინც მოახერხა ამ ადამიანებთან გასაუბრება. ისინი აცხადებენ, რომ გატაცებული მეზღვაურების ჯანმრთელობის მდგომარეობა რა ინფორმაციაც მათ აქვთ არის ამ დროისათვის დამაკმაყოფილებელი. როგორც უკვე გითხარით, 4-ვე მეზღვაური არის აჭარიდან, ერთ-ერთი მეზღვაური, რომელიც გაიტაცეს მეკობრებმა არის ავთანდილ ხარაძე. ყველაფერი გაკეთება, რომ გამოიყვანონ, არა? თქვენმა ოჯახის წევრმა და რა? გუშინ დაგვირედა. ყველაფერი კარგათაო. როგორ არიან რა მდგომარეობა? კარგათა ყველაფერი დამშვიდით რა. ჯამთელად არიან, ყველა კარგად არიან. მეზღვაურთა უსაფრთხოების გამო ჯობია არავის არ ვიცია ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე როგორც ოჯახის წევრებმა და რა? დროით მათ ჯამთელად ყველანი უნებლად კარგად არიან, ასე ვიცნობთ ინფორმაციას. დანარჩენი არაფერი არ ვიცით, მიმართეთ პრესსამსახურს. რაც შეეხება ტრანსპორტის სააგენტოს წარმომადგენლობას, როგორც უკვე გითხარით, 1 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა შეხვედრა გატაცებული მეზღვაურის ოჯახის წევრებთან და ამის შემდეგ უკვე გაკეთდა განმარტებები სააგენტოს წარმომადგენლების მხრიდან. ისინი აცხადებენ ჩვენთან საუბარში, რომ ინტენსიურად მიაწვდიან გატაცებულების ოჯახის წევრებს ინფორმაციას მდებარეობის ამ ადამიანების მდგომარეობის და მათ შორის მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო მუშაობს როგორც გემთხვებელთან, ასევე დროშის სახელმწიფოსთან. ჩვენ ყოველსაათობრივად ვიღებთ ინფორმაციას აღნიშნული ინციდენტის შესახებ. ამ ეტაპისთვის გვაქვს ის ინფორმაცია, რაც ჩვენ უკვე გავაჟღერეთ. გატაცებულია 10 მეზღვაური, აქედან 4 არის საქართველოს მოქალაქე, აქტიურად მუშაობს და კიდევ ერთხელ ვთხოვ ყველა მხარეს, რომ აიდენტიფიცირებელი ინფორმაცია არ გავასაჯაროთ სწორედ ქართველი მეზღვაურების უსაფრთხოებიდან გამომდინარე. მეკობრებმა ტანკერი ქალაქ ლაგოსის მიმდებარე ტერიტორიიდან გაიტაცეს, როგორც უკვე გითხარით, გატაცებულ ტანკერზე იმყოფება 10 ადამიანი, 10-დან 4 არის ქართველი მეზღვაური და ისინი არიან აჭარიდან. ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა ნიგერიაში გატაცებული ქართველი მეზღვაურების შესახებ. და პოლიტიკა რამდენიმე საათში ოპოზიციური პარტიები მოლაპარაკებებს განაახლებენ. მთავარი არხის ინფორმაციით კონსულტაციებში არ ჩაერთვება საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. ის პოლიტიკურ ძალებთან შეხვედრებს ინდივიდუალურად მართავს, მათ შორის ჩვენი ინფორმაციით დაგეგმილია შეხვედრები დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთანაც. რაც შეეხება ოპოზიციური ერთობის მოლაპარაკებებს, დღეს პირველი შეხვედრა გაიმართება მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა, რომ ერთობაში შემავალი სუბიექტები ხელისუფლების წარმომადგენლებს ინდივიდუალურადაც ხვდებოდნენ. ნინო სამყურაშვილი განაგრძობს მოლაპარაკებების შესახებ საუბარს ახლა მთავარის ეთერში. ნინო, რა განცხადებები კეთდება ამ კონსულტაციების დაწყებამდე რამდენიმე საათით ადრე? დიახ, მთავარი არხისთვის გახდა ცნობილი ინფორმაცია, რომ საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი მოლაპარაკებებში არ ჩაერთვება ამ ეტაპზე, რადგანაც ის მართავს ინდივიდუალურ შეხვედრებს პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან და ასევე დიპლომატიური კორპუსის წევრებთან. სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი მისი გადაწყვეტილება, მას შემდეგ რაც ეს შეხვედრები გაიმართება, რაც შეეხება თავად ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს. დღეს ყველა ოპოზიციონერი, ვინც ჩვენ ჩავწერეთ, ამბობდა იმას, რომ ოპოზიციური ერთობა ახლა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი მიზანი არის, რომ ბიძინა ივანიშვილი და მისი გუნდი
2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე იყოს ხელისუფლებიდან გაშვებული. ისინი ამბობენ, რომ ამ შეხვედრაზე ეს იქნება საკოორდინაციო შეხვედრა 4 აპრილის დიდი აქციისთვის, რომელიც დაგეგმილი იყო, რაც შეეხება მთავარ მოწოდებას, რაც არის ხელისუფლების მიმართ. ისინი ეუბნებიან ხელისუფლებას, რომ მთავარი არის, რომ ახლა მათ შეწყვიტონ პოლიტიკური დევნა, რეპრესიები, გამოუშვან პოლიტპატიმრები ციხიდან და სწორედ ამის შემდეგ შეიძლება დიალოგის განახლება ხელისუფლებასთან. ხელისუფლების დევიზი არის დაშალე და იბატონე. ჩვენი დევიზი არის ძალა ერთობაშია და ეს დევიზი და ეს ქმედება ყოველთვის აჯობებს ხელისუფლების ქმედებებს. ასე რომ დღეს ჩვენ შევიკრიბებით უამრავი საკითხია განსახილველი, მათ შორის მაჟორიტარების თემა, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. ჩვენ პრაქტიკულად შეთანხმებული ვართ. მთავარი შეთანხმება მიღწეულია, ახლა დეტალებია გასავლელი უბრალოდ და ჩვენ უახლოეს მომავალში გვეყოლება უკვე აბსოლუტურად ყველა ოლქში მაჟორიტარი, რომელიც იქნება წარმოდგენილი ოპოზიციის მხრიდან. გარდა ამისა, ვემზადებით 4 აპრილის აქციისათვის, ასე რომ განსახილველი საკითხები ბევრია და ჩვენ ესე რეგულარულად და სისტემატურად ვიკრიბებით ლეიბორისტების ოფისში. საუბარი იქნება მომდევნო გეგმებზე. 4 აპრილს არის დიდი აქცია, მანამდე გვექნება სხვადასხვა ტიპის შეხვედრები, ამაზე არის საუბარი. რაც შეეხება ხელისუფლების ლიტონ რიტორიკას, რომ 150 არის ბოლო შეთავაზება და მეტს არაფერს არ აპირებენ და თუ ასე არ იქნება არჩევნები ჩატარდება ამ წესით, ეს მათი გადასაწყვეტია საბოლოო ჯამში. ჩვენ ჩვენი შეთავაზებები გავაკეთეთ და მათ ამაზე საპასუხოდ დაიჭირეს ჩვენი პოლიტიკური ლიდერები და აპირებენ სხვების დაჭერას. ამიტომ დიალოგს ამ ვითარებაში აზრი არ აქვს, მათ იციან რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ დიალოგი განახლდეს. ინდივიდუალური მოლაპარაკებები, რაც იყო ან რაც შეიძლება მომავალშიც იყოს, არ ჩაშლის პროცესს გამომდინარე იქიდან, რომ მთავარი არის რომ პოზიციები, რომელიც პარტიებს, ვინც ქართულ ოცნებას შეხვდნენ, არ შეცვლიან. კარგია, რომ მარგველაშვილი აპირებს ლეიბორისტული პარტიის ფორმატში მისვლას, არ ვიცი ხვალის დანამდვილებით მივათვარა, მაგრამ მარგველაშვილის ამ ფორმატში ჩართვას ერთნიშნულოვნად მივესალმებ. მნიშვნელოვანია მსჯელობა იმაზეც, რომ შევაფასოთ და კონტროლები მივიღოთ ხელისუფლების მცდელობასთან მიმართებაში, რომელიც მიზნად ისახავს ცალკეულ პარტიებთან ვაჭრობას და გარკვეულ იმიტაციის შექმნას მაინც პოლიტიკური ერთობის დაშლის მცდელობის. პოლიტიკური პარტიები კარგ მაგალითს ვაჩვენებთ, აქამდე ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს ასეც გავაგრძელებთ, რომ ერთ მთავარ საკითხზე რომ სამართლიანი არჩევნები იყოს და მეორე სამართლიანი სასამართლო არსებობდეს თანხმდებით, ახლა ჯერი არის საზოგადოებას, რომლის აქტივობის ხარისხი დამოკიდებულია რამდენად უმქიმნეულოდ წავა ივანიშვილის რეჟიმი. რაც შეეხება მმართველ პარტიას, დღეს უმრავლესობის სახელით განცხადება გააკეთა მამუკა მდინარაძემ, საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა. მამუკა მდინარაძემ მიმართა ოპოზიციის წევრებს და ერთგვარი ულტიმატუმის ფორმა ჰქონდა ამ მიმართოს. დღეს მამუკა მდინარაძე ამბობს იმას, რომ თუ ოპოზიცია არ დათანხმდება 150-ზე ვერსიას და ეს ყველაფერი არ მოხდება თებერვლის ბოლომდე, სხვა შემთხვევაში საკონსტიტუციო ცვლილებები ვეღარ განხორციელდება და შესაბამისად ცვლილებებიც ვერ მოესწრება. ამიტომ არჩევნები მისი თქმით ჩატარდება ისევ იმ მოდელით და იმ პრინციპით, როგორც არის ახლა. და ასევე დღეს მამუკა მდინარაძემ თქვა ისიც, რომ თუ ოპოზიცია ამ ცვლილებებს არ დათანხმდება, მაშინ მმართველი პარტია მათი გათვლებით 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე მიიღებს საკონსტიტუციო უმრავლესობას. ძალიან ცოტა დრო რჩება იმ დრომდე, იმ დროის გასვლამდე ოპოზიციამ პასუხი რომ უნდა თქვას. იქიდან გამომდინარე, რომ მათი ლუსტრაცია მოხდება, თუ ეს პასუხი არ იქნება, ისინი უბრუნდებიან თუ არა დიალოგის მაგიდას, რასაც მოუწოდებენ ჩვენი ამერიკელი პარტნიორები, ევროპელი, დასავლელი ზოგადად პარტნიორები და ეს ეგრეთ წოდებული დედლაინი ბოლო დრო გამოწეულია იმით, რომ მერე შეუძლებელია საარჩევნო სისტემის ცვლილება, შეუძლებელია საკონსტიტუციო ცვლილებები და აქედან გამომდინარე მათ მაქსიმუმ თებერვლის ბოლომდე უნდა თქვან, უბრუნდებიან თუ არა დიალოგის მაგიდას. ჩვენი წინადადება მათ იციან, ეს არის 150-ზე და ბევრად ჯობია ეს თავისუფლება ესეც იციან, რა თქმა უნდა, ხო, ყველამ ვიცით. ბევრად ჯობია 77-73-ს პროპორციულობის თვალსაზრისით, თორემ ცალკე აღებული ესეც, რა თქმა უნდა, ლეგიტიმური და სულ ასე ტარდებოდა ჩვენ ქვეყანაში არჩევნები. მმართველი პარტიის წევრების მხრიდან, როგორც მოიწმინეთ, განაცხადი გაკეთებულია. ისინი ამბობენ, რომ 150-ზე ვარიანტი წინააღმდეგ შემთხვევაში სხვას არაფერს არ დათანხმდებიან და 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას სწორედ ამ მოდელით აპირებენ. რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიცია ამბობს, რომ თუ ქვეყანაში არ შეწყდება პოლიტიკური დევნა და პოლიტპატიმრები არ იქნებიან გათავისუფლებული, არანაირი აზრი იმას, რომ დაიწყოს მოლაპარაკებები ხელისუფლებასთან არ აქვს, რადგანაც ხელისუფლება ყოველთვის ცდილობს, რომ ის ვერსია გაიტანოს, რომელიც მას გადაარჩენს როგორც
ოპოზიციონერები ამბობენ და მისცემთ შესაძლებლობას, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ბიძინა ივანიშვილმა და მისმა გუნდმა გაიმარჯვეს. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პოლიტიკური მოლაპარაკებების შესახებ, მორიგი რაუნდის შესახებ, რომელიც დღეს გაგრძელდება. პოლიტიკური პატიმრობიდან კი ისევ აქტიურ პოლიტიკაში. სააკაშვილის ხელისუფლების ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მაღალჩინოსანი დღეს თავისუფალია და ვიდრე რომელიმე პოლიტიკური პარტიის სასარგებლო არჩევანს გააკეთებს, ფართო კონსულტაციებს იწყებს. ვანო მერაბიშვილის თქმით, მისი მთავარი მიზანი ივანიშვილის რეჟიმის დამარცხებაა. ციხიდან ახლად გამოსული ვანო მერაბიშვილი უკომენტაროდ ტოვებს ქართული ოცნების მაღალჩინოსნების, წულუკიანის, კალაძისა და გახარიას შეფასებებს მის პერსონასთან დაკავშირებით. უკავშირდება თუ არა ბათუმში დღეს დაგეგმილი პოლიციელების დაჯილდოება მის მიერ მატროსობის ციხესთან ძალოვანებისადმი გაკეთებულ მიმართვას 7 წლიანი პატიმრობის შემდეგ გათავისუფლებულ ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს ამ თემაზე აღარ უსაუბრია. ნაჩქარი გადაწყვეტილის მიღება არ მინდა. მე ვაპირებ ვისაუბრო ჩემ მეგობრებთან, მე გარკვეული უნდა მჭირდება. მე შევხვდი ბევრ პარტიულ აქტივისტებს, ორივე პარტიიდან, პარტიულ ლიდერებს. მე მჭირდება გარკვეული დრო, რომ შევისწავლო საკითხი, ჩამოვყალიბდე. გახარიამ თქვენი განცხადების შემდეგ გადაწყვეტა რომ ხვალ მიდის ბათუმში და პოლიციელებს უნდა შეხვდეს და დააჯილდოს. მე არასოდეს მომავალში არ გავაკეთებ შეფასებას ასე ვთქვათ, მოქმედი შინაგან საქმეთა მინისტრის ან ასე ვთქვათ, მასთან ამ თემაზე, ასოცირებული თემაზე, იმიტომ არ გავაკეთებ, რომ ჩემი მხრიდან ეს გამოჩნდება სუბიექტურად. სხვადასხვა მიზეზების გამო მე ვრჩები, ასე ვთქვათ, სიმბოლოდ, ასე ვთქვათ, სტანდარტად და ყველა შემდგომ მინისტრს უწევს ჩემთან შედარება, ასე ვთქვათ. ნებისმიერი ჩემი ნათქვამი იქნება რაღაც ასე ვთქვათ, პირადი ეჭვიანობის ან ასე ვთქვათ, სუბიექტურობის ნიშანი. ჩვენება სააკაშვილის წინააღმდეგ თავისუფლების სანაცვლოდ ვანო მერაბიშვილმა ეკა კვესიტაძესთან ექსკლუზიურ ინტერვიუში მისი 7 წლიანი პატიმრობის ყველაზე მძიმე ეპიზოდი გაიხსენა. როდესაც ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ციხიდან გაიყვანეს და ოთარ ფარცხალაძეს მის კაბინეტში მიჰგვარეს. მაშინდელ გენპროკურორს ვანო მერაბიშვილთან ორი მოთხოვნა ჰქონდა. პირველი ჩვენება სააკაშვილის წინააღმდეგ, რომ მას უცხოურ ანგარიშებზე დიდი ფული ჰქონდა და მეორე ეთქვა, რომ ზურაბ ჟვანიას მკვლელობის საქმე არასწორად იყო გამოძიებული. თუკი მერაბიშვილი ამ გარიგებას დათანხმდებოდა და ცრუ ჩვენებებს მისცემდა, ის უსაფრთხოების გარანტიებს მიიღებდა და ქვეყანასაც მშვიდად დაატოვებინებდნენ. იმგვარეს ასე ვთქვათ, ფარცხალაძესთან ხა დეტალებს არ მოვყვები, იქ ასე ვთქვათ, სახსიათულების დეპარტამენტის უფროსი იყო, ამაზე ვისაუბრე. შეუმთავაზა რა, რომ მე საქართველოს უნდა მეტოვებინა და ამისათვის რომ მოეცათ ჩემი საშუალება დაეტოვებინათ საქართველოს, ასე ვთქვათ. მე უნდა მიმეცა, მე უნდა მეთქვა, რომ ჩვენმა მთავრობის დროს მოხდა ჟვანიას მკვლელობა. რომ ემხილებინა ხა სააკაშვილი, რომ სააკაშვილის რაღაც მილიონები აქვს რაღაც შვეიცარიის ბანკში თუ რაღაც რა ვიცი, შვეიცარიის რატო თუ სუნების მე რა ვიცი. ხოლმე. უნდა სიმართლე გითხრათ, ეხლა უფრო კონკრეტულად რა სიტყობდნენ, იქამდე საქმე აღარ მისულა, ასე ვთქვათ, უნდა გითხრათ რა, იმიტომ რომ როცა მივხვდი აი თვითონ ტონალობა შემოთავაზების როცა დაიწყო, მე ვუთხარი რომ რაღაც ასე ვთქვათ არასერიოზულია მათი მხრიდან. რას გვერდებოდა სანაცვლოდ? არაფერს რომ მე გამოიშევდნენ საქართველოსთან თავისუფლად ასე ვთქვათ. მოპარულ ფულს გამატაინებდნენ ასე ვთქვათ. მე ერთ-ერთი რა დავჭი ნაწყენი რომ ჩვენ დროს ის როგორ მუშაობდა შედარებით მაღალ თანამდებობაზე რა, მე გამიკვლებული მაგი დავჭი რომ ჩვენ დროს მუშავია ფინანსური პოლიციის ერთ-ერთი სამხარეოს უხლად. შევასრულებელი დავჭი იმით რომ გადამაფარეს და ისიც ამიყვანეს ახლა რა. გადაფარება რა შეჭირდებოდა ვერ მეხვდით ახლა რა ვიცით. ალბათ თქვენი იდენტიფიცირება რო არ მომხდარიყო შემდგომ ან რომელიმე კამერას არ დაეფიქსირებდნენ, არა? მონევრული ეჭვია. ხო, არ ვიცი რა ვიცი ახლა ეგ მაგას ვერ გეტყვით. მადლიერი ვარ ვანო მერაბიშვილის, რომელიც არ გაატყდა და საკუთარი კეთილდღეობის სანაცვლოდ ჩემს წინააღმდეგ ჩვენება არ მისცა. ასე გამოეხმაურა მიხეილ სააკაშვილი მთავარ აქცენტებში ვანო მერაბიშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებებს. საქართველოს მესამე პრეზიდენტი ამბობს, რომ ახლა ნიშნის მოგების დრო არ არის და პოლიტიკურმა ძალებმა ერთიანად უნდა იბრძოლონ ბიძინა ივანიშვილის დასამარცხებლად. ეს ადამიანი 7 წელი იყო წამების პირობებში, იმიტომ რომ სამარტო საკანი ეს არის წამება. ძალიან ბევრი საერთაშორისო ნორმით. ეს სპეციალურად გააკეთა ივანიშვილმა. ნებისმიერს გადაიყვადა ჭყუიდან და ის არ გატყდა და ჩემგან იმსახურებს დიდ მადლიერებას, იმიტომ რომ ვანო მერაბიშვილი გაიყვანეს საკიდან და უთხრეს, აი ახლა გაძლევთ ბევრ ფულს, წადი უცხოეთში შენშვილებთან ერთად, მაგრა იგრიალე, იგუგუნე, ერთად დაწერე რა, რომ ჟვანია მოკლეს. და რა თქმა უნდა სააკაშვილმა ალბათ, რომ სააკაშვილს აქვს რაღაც ანგარიშები სხვადასხვა ქვეყნებში. და დასცინა სახეში პრაქტიკულად სახეში შეაფურთხა.
ამერიკის კონგრესის სახელით საქართველოში არსებული პოლიტიკური ვითარებას ადგილზე ეცნობა სენატის საგარეო კომიტეტის აპარატის უფროსი კრის სოჩა. პოლიტიკურ ლიდერებთან შეხვედრების შემდეგ სოჩა ამჯერად უკვე სამოქალაქო აქტივისტებს შეხვდა. სხვადასხვა ახალგაზრდულმა ორგანიზაციებმა და საინიციატივო ჯგუფებმა სენატის წარმომადგენელს დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს ქვეყანაში არსებული პოლიტიკური კრიზისისა და ხელისუფლების მიერ განხორციელებული რეპრესიების შესახებ. უსუდან ჯაბანიშვილი განაგრძობს ახლა თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. უსუდან უფრო კონკრეტულად რა უთხრეს ახალგაზრდებმა სენატის წარმომადგენელს ამ შეხვედრაზე? სამოქალაქო აქტივისტები ამბობენ, რომ კრის სოჩა არის ძალიან კარგად ინფორმირებული იმაზე, თუ რა ხდება ქვეყანაში. გაკურვებულებიც კი იყვნენ სამოქალაქო აქტივისტები იმით, რომ სოჩამ ძალიან დეტალურად იცის ყველა პოლიტპატიმრის საქმე, მინიმუმ დეტალებში იცის ეს საქმეები და სამოქალაქო აქტივისტები ამბობენ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ყურადსაღები მესიჯი უნდა იყოს ხელისუფლებისთვის. აქტივისტები ამბობენ იმასაც, რომ არ არის შემთხვევითი, რომ ძალიან მნიშვნელოვან არჩევნებამდე 8 თვით ადრე ჩამოვიდა სოჩა საქართველოში. მან გამართა შეხვედრები სამოქალაქო აქტივისტებთან, რომლებიც აქტიურად მოქმედებენ დემოკრატიის გასაძლიერებლად ქვეყანაში და ამბობენ იმასაც, რომ თუ ხელისუფლება მის მესიჯები სწორად ვერ წაიკითხა, რაც ჩამოიტანა შეერთებული შტატების წარმომადგენელმა საქართველოში არ დაიცვა დემოკრატიის ძირითადი პრინციპები, მაშინ არ არის გამორიცხული, რომ არჩევნებამდეც მივიდეს საქმე პერსონალური სანქციების დაწესებამდე. პირველ რიგში ვფიქრობ, რომ ეს ვიზიტი კონკრეტულად ემსახურებოდა იმ ფაქტს, რომ არჩევნებამდე სიტუაცია დასტაბილურდეს და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ჩემი აზრით ხელისუფლებისთვის, რადგან როგორც მოგეხსენებათ, ქვეყანაში არის ძალიან სერიოზული პოლიტიკური რეპრესიები. ვისაუბრეთ აბსოლუტურად ყველა თემაზე, ყველა მიმდინარე თემაზე, რაც ჩვენ გვაწუხებს და ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ დადასტურდა ამ ვიზიტით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორი. მე ასეთი დაბჭირება დამრჩა, რომ მან ძალიან კარგად იცოდა ისედაც რა ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში და უბრალოდ უფრო დეტალების გასარკვევად ჩამოვიდა აქ და საუბარშიც განცხადებაში ჩემდგომ აღნიშნა, რომ ძალიან მნიშვნელოვანიაო ახალგაზრდების ხმაო და ახალგაზრდების ხმა და ახალგაზრდების მოთხოვნა არის პროპორციული არჩევნები და პროპორციული საარჩევნო სისტემა სწორედ პროპორციული ჩაგდების შემდეგ იყო განპირობებული მოძრაობა გაბედეს შექმნაც. ჩვენ მას მოუყევით იმ fake news-ების შესახებ, რომლებიც Facebook-ის საშუალებით ჩვენს წინააღმდეგ ვრცელდება, ანუ რუსული პროპაგანდის შესახებ ვესაუბრეთ და მან დაადასტურა, რომ ეს ყველაფერი ხელისუფლების მხრიდან არის რუსული პროპაგანდის ნაწილი და რომ რუსეთი მუშაობს მსგავსი სქემები და მსგავსი მეთოდებით. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის ის, რომ მან ხაზი გაუსვა ჩვენი მსგავსი მოძრაობების არსებობა საქართველოს დემოკრატიის განვითარებისთვის და ალბათ ეს ჩვენი აზრით მისი მხრიდან ჩვენი მხარდაჭერის მთავარი ნიშანი იყო. სამოქალაქო აქტივისტებთან საათნახევრიანი შეხვედრა გუშინ გაიმართა შეერთებული შტატების საელჩოში. ამის პარალელურად შეერთებული შტატების წარმომადგენელი შეხვედრებს მართავს, უბრალოდ უკვე გამართა პრემიერ-მინისტრთან და მმართველი გუნდის წევრებთან, ასევე სამოქალაქო საზოგადოების და მესამე სექტორის წარმომადგენლებთან. საელჩოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ სოჩამ ჩამოიტანა სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის გზავნილი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოში ყველას პოლიტიკური უფლებები უნდა იყოს დაცული და რომ შეუზღუდავი ძალაუფლებით არ უნდა სარგებლობდეს ხელისუფლება. ეს რუსუდან ჯაბანიშვილი იყო, რომელიც კრის სოჩასა და ახალგაზრდული ორგანიზაციების შეხვედრის შესახებ საუბრობდა. დიპლომატიური კარიერა, როგორც ქართული ოცნების ყოფილი წევრების პოლიტიკური თავშესაფარი. საქართველოს 3 ახალი ელჩი ხავს, მათ შორის დიდ ბრიტანეთში საქართველოს წარმომადგენელი სოფიო კაცარავა იქნება, რომელმაც დემარშით დატოვა ოცნების რიგები პროპორციული სისტემის ჩაგდების შემდეგ. სავარაუდოდ გახარიამ და ხელისუფლებამ ის სწორედ დიპლომატიური თანამდებობით გააჩუმეს. გერმანიაში ასევე ელჩი ხდება სკანდალებით ცნობილი ლევან იზორია, რომლის ერთგულებაც სწორედ ამ სარფიანი დანიშვნით იყიდეს. მაკა ანდრონიკაშვილი განაგრძობს ახლა თემაზე საუბარს, მაკა ვინ როგორ ხვდება და აფასებს ამ დანიშვნებს საქართველოს დიპლომატიურ უწყებაში. ქართული ოცნების მთავრობის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერების შეფასებები არის საკმაოდ კრიტიკული. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილმა კიდევ ერთხელ შეძლო ეყიდა ადამიანები და ამის ნათელი დადასტურება მმართველი გუნდის ყოფილი დეპუტატი სოფიო კაცარავა, რომელმაც ქართული ოცნება და ასევე დეპუტატის მანდატი პროტესტის ნიშნად დატოვა, მას შემდეგ, როდესაც ქართულმა ოცნებამ არ შეასრულა ქართული ხალხისთვის მიცემული დაპირება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების პროპორციული სისტემის ჩატარებასთან
დაკავშირებით დემარში წარსული სოფიო ქაცარავა ახლა უკვე მმართველი გუნდის ელჩი ხდება, ქვეყნის ელჩი ხდება და შეეცდება სავარაუდოდ რომ დაარწმუნოს ბრიტანეთის ხელისუფლება იმაში რომ მმართველი გუნდი ატარებს დემოკრატიულ რეფორმებს. რაც შეეხება ლევან იზორიას გერმანიის ელჩად დანიშნვას, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერები ამბობენ რომ ამ გადაწყვეტილებით ბიძინა ივანიშვილმა ერთგვარად გააჩუმა და დუმილი იყიდა იზორიასი, რადგან იზორია არის მინისტრი, რომელიც გარეულია იმ შავ საქმეებში, რომელსაც აწარმოებს მმართველი გუნდი. სწორედ ამიტომ იმისთვის რომ არ ალაპარაკებულიყო ლევან იზორია ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგის დანიშნეს თბილ ადგილას ამბობენ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერები. იზორია ფაქტობრივად ჩამოაცილეს ხელისუფლებას და როგორც ჩანს დუმილის სანაცვლოდ მას მისცეს თავშესაფარი. და საელჩოები გადაიქცა ჩამოწერილი პოლიტიკოსების ნავსახურდელად. ფაქტობრივად ქალბატონი ქაცარავას პარლამენტიდან წასვლა არაფრად დაუჯდა ქართულ ოცნებას, მის ნაცვლად ჩანაცვლა სხვა, რომელიც ასე უმრავლესობის წევრი გახდა, განსხვავებით ჩუგოშვილისა და სხვებისაგან, რომლებიც მოიქცნენ წესიანად და დღეს ისინი არსად არ არიან მსგავსი ფორმით, ასე ვთქვათ, თავშეფარებულები და დაწინაურებულები. ამიტომ ეს გადაწყვეტილება ისევ და ისევ არის იმ პოლიტიკის გაგრძელებისა, რასაც ივანიშვილი ეწევა, საკუთარი ინტერესების დაკმაყოფილება სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე. ქართული ოცნების მხრიდან ქართული საზოგადოების გადაგდების შემდგომ და სამართლიან არჩევნებზე უარის თმის შემდეგ პოლიტიკური პატიმრების და პოლიტიკური ოპონენტების დაპატიმრების შემდეგ ჩვენ კარგად ვხედავთ თუ როგორი მწვავე საერთაშორისო კრიტიკას იღებს ქვეყანა დემოკრატიული პროცესების გაუარესების გამო ქვეყნის შიგნით. აი ამ ფონზე, როდესაც ქართული ოცნება და პირადად ივანიშვილი იღებს გადაწყვეტილებას წამყვან ევროკავშირის ქვეყანაში გერმანიაში დანიშნოს ყოფილი უმაღლესი თანამდებობის პირი, რომელსაც მოუწია თანამდებობიდან გაპარვა თავდაცვის სამინისტროში კორუფციული სკანდალების გამო, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან ცუდი სიგნალი და კიდევ ერთხელ მიანიშნებს ქვეყანაში არსებულ არადემოკრატიულ არაჯანსაღ პროცესებზე. განმარტებებს აკეთებენ მმართველი გუნდის წევრები, საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერები ამბობენ, რომ სოფიო ქაცარავა, ისევე როგორც ლევან იზორია, მისი პროფესიონალიზმის კუთხით შეირჩა ამ თანამდებობებზე, ელჩების თანამდებობებზე. რაც შეეხება ქაცარავას პოზიციის შეცვლას, მომკამდინარაძე ამბობს, რომ ალბათ კრიტიკა მმართველი გუნდის მიმართ ქაცარავასთვის არ იყო იმდენად მძაფრი, რომ მას ვერ შეეძლო უკან დაბრუნება, რადგან ფაქტის სახეზეა და სოფიო ქაცარავა კვლავ მმართველი გუნდის წევრია. ერთსაც და მეორესაც როგორც იზორიას რა თქმა უნდა და ასევე ქაცარავას აქვს ორივეს უდიდესი გამოცდილება და მთავარი ამოსავალი წერტილი იცით რა არის, ეს ხალხი უნდა გამოადგეს წარმომადგენლებად და ელჩებად ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყნებში. სოფიო ქაცარავა არის ერთ-ერთი ღირსეული ადამიანი და პროფესიონალი, რაც მთავარია. იმ ადამიანმა კონკრეტული გადაწყვეტილება მიიღო კონკრეტულ შემთხვევაში, თუმცა ეს ადამიანი არის ღირსეული და პროფესიონალი კადრი, რომელიც ჩვენ ქვეყანას გამოადგება ერთ-ერთ პარტნიორთან ურთიერთობაში წარმოადგენად. აქედან გამომდინარე ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ქართულმა სახელმწიფომ მიიღო გადაწყვეტილება იმ ადამიანის სასარგებლოდ, რომელიც თავისი წარსულით და თავისი ცოდნით ღირსეულად წარმოადგენს ბრიტანეთს. თავად სოფიო ქაცარავა დუმილის რეჟიმის ინარჩუნებს ჩვენდელი დამცდილობდით მასთან დაკავშირებას, თუმცა მმართველი გუნდის ყოფილმა დეპუტატმა, ქართული ოცნების ყოფილმა დეპუტატმა და ახლა უკვე ბრიტანეთში ელჩმა სოფიო ქაცარავა ჩვენს ზარებს არ უპასუხა, შესაბამისად უცნობია თუ რა განმარტებები აქვს და რა გახდა მიზეზი იმის, რომ ქართულ ოცნებაში დაბრუნებულიყო ყოფილი დეპუტატი. ოპოზიციური პარტიების ლიდერები ამბობენ, რომ გადაწყვეტილება ბიძინა ივანიშვილმა სოფიო ქაცარავას უკან დაბრუნებასთან დაკავშირებით მაშინ მიიღო, როდესაც შეხვედრა გაიმართა ქართული ოცნების პარტიულ ოფისში და არ არის გამორიცხული, როგორც ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ივანიშვილი აწარმოებდეს მოლაპარაკებებს სხვა იმ დეპუტატებთან, რომლებმაც ქაცარავას მსგავსად დემარში დატოვეს მმართველი გუნდი. მაკ ანდრონიკაშვილი საუბრობდა საქართველოს ახალი ელჩების შესახებ. ვინ ესხმის თავს ოპოზიციას და ვინ აძლევს მათ დავალებას მოახდინონ ვითარების პროვოცირება. თავდასხმელების დიდი ნაწილი საჯარო მოხელეები, პარტიის აქტივისტები ან აიპებსა და სიპებში დასაქმებული ადამიანები არიან. აგრესიული აქციების ერთ-ერთი ხელმძღვანელი ოცნების ლიდერებთან დაახლოებული ნოდარ მათიაშვილია, რომელიც არ უარყოფს, რომ პროტესტს ოპოზიციის წინააღმდეგ საჯარო მოხელეები გამოხატავენ.
თუ საჯარო სამსახურში ხარ, არ შეგიძლია რომ რამე შენი აზრი გქონდეს და გამოხატო. თავისუფლება ხო გვაქვს? უბრალოდ ერთად დაირაზმოს მთელი საჯარო სამსახური და გააპროტესტოს რაღაც ერთი მოვლენა ეს დაირაზმოს. თუ რაღაც საგანგაშო არის აუცილებლად. იმიტომ რომ სამსახურში ყველა მეგობრები არიან, ხო? ქართულ ოცნებასთან თქვენს შეკრებას არანაირი კავშირი არ აქვს. რატო უნდა გქონდეს? რომ გქონდეს რა მნიშვნელობა აქვს ანუ? მაინტერესებს ეს არის კონტრაქცია ხელისუფლების ოპოზიციის წინააღმდეგ. ეხავე გეტყვით. ერთ წუთი. თავისუფალი ადამიანები ვართ, აზრის გამოხატვის თავისუფლება გაგვაჩნია. გამოხატოთ ჩვენ აზრს. კიბერთავდასხმასთან დაკავშირებულ ბრალდებას მოსკოვი მუქარით ეხმაურება. საგარეო საქმეთა სამინისტრო ოფიციალურ განცხადებაში წერს, რომ თბილისმა როგორც ჩანს, ვერ გამოიტანა სათანადო დასკვნები გასული წლის კრიზისიდან. ლავროვის უწყება კიბერშეტევასთან ყოველგვარ კავშირს უარყოფს და აცხადებს, რომ ბრალდება მტკიცებულებებით არ არის გამყარებული. პოლიტიკურად მოტივირებულია და თბილისის, ლონდონისა და სხვათა ერთობლივი პროპაგანდისტული აქციაა. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით სამწუხაროა, რომ თავად საქართველოს არ სურს უარი თქვას რუსეთის დემონიზაციაზე და გაკვეთილი მიიღოს გასული წლის კრიზისიდან. ძალიან ხშირად იყენებს რუსეთის სხვადასხვა სახელმწიფოების წინააღმდეგ მსგავს კიბერშეტევებს. ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან რამდენად უპასუხისმგებლო განცხადებები კეთდებოდა და ავტომატურად როგორც ყოველთვის და როგორც წესი და როგორც ყველაფერზე ხელს იშვენდნენ პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ ნაცვლად იმისა, რომ გამოძიება დაწყებულიყო. ჩვენ პრობლემა ის არის, რომ დღეს ყავს ხელისუფლება ხელისუფალი და გუნდი, რომელიც არ არის მზად რეალურად იმუშაოს ამ საფრთხების წინააღმდეგ და უფრო მეტიც თავის მოქმედებებით ქვეყნის შიგნით ასუსტებს ჩვენს არა მარტო დემოკრატიას, ესეც ცალკე აღბურთს, ცალკე ის არ არსებობს, არამედ უსაფრთხოებასაც. ეს არ იყო მარტო გრუს კიბერშეტევა, აქ მონაწილეობდა ივანიშვილის სპეცსამსახური სუსის სახით და ეს იყო გათვლილი დასავლეთის შესაშინებლად, მათზე ფსიქოლოგიური ზეგავლენის მოსახდენად, რომ აი რუსეთის სპეცსამსახური ისეთი ძლიერია, რომ შეგვიძლია აგიფეთქოთ სერვერები, დაგამხოთ თავზე არჩევნების შედეგები, ამისათვის საქართველოს გახდა ესეთი საცდელი პოლიგონი. როდესაც გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიები და რუსეთს აქვს ინტერესი, რომ თავისი გავლენები კიდევ უფრო გაზარდოს ამ არჩევნებზე, ამას ჭირდება არა მყიფე დემოკრატია და ამას ჭირდება არა დასუსტება დემოკრატიის, არამედ ძლიერი დემოკრატია და გაძლიერება სტრატეგიულ პარტნიორებთან თანამშრომლობის. ქვეყანამ უნდა იცოდეს, ვინაა მისი მტერი და საიდან მოდის მთავარი საფრთხეები. ოპოზიცია გიორგი გახარიას განცხადების ტონს იწუნებს, რომელიც პრემიერმა რუსეთის კიბერშეტევის საპასუხოდ გააკეთა. ოპოზიცია ამბობს, რომ პრემიერ-მინისტრი მოსკოვის განაცხენებას მოერიდა. საქართველოს წინააღმდეგ მოწყობილი რუსული მასშტაბური კიბერშეტევა კი მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია. ამერიკელმა და ბრიტანელმა სპეციალისტებმა დაადგინეს, რომ 2019 წლის 28 ოქტომბერს ქართულ სერვერებზე თავდასხმა გრუს სპეციალური ტექნოლოგიების მთავარმა ცენტრმა განახორციელა. შეტევის მიზანი კი საქართველოს სუვერენიტეტის შერყევა, საზოგადოებაში განხეთქილებისა და უიმედობის განცდის დათესვა იყო. პენტაგონი საქართველოს მხარდაჭერას განაგრძობს და რუსეთს ქვეყანაში მავნე ქმედებების შეწყვეტისკენ მოუწოდებს, ამბობს ამერიკის ხმასთან ინტერვიუში შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტის წარმომადგენელი ვიცე-პოლკოვნიკი გლისონი. საგანგებო განცხადებას ავრცელებს ნორვეგიის საგარეო საქმეთა სამინისტროც. საქართველოში კიბერ ოპერაციის გამო შეშფოთებას ვიზიარებთ. აუცილებელია პასუხისმგებლობის მქონე სახელმწიფოს ქცევის ნორმების, წესების და პრინციპების პატივისცემა, წერია ნორვეგიის განცხადებაში. მომხდარს აფასებს ნიდერლანდების სამეფოც და იზიარებს საერთაშორისო პარტნიორების შეფასებებს და შეშფოთებას 2019 წლის 28 ოქტომბრის მასშტაბური კიბერთავდასხმის გამო. განცხადებები გააკეთეს ასევე ამერიკის შეერთებული შტატებისა და გაერთიანებული სამეფოს წარმომადგენლებმა, სადაც ნათქვამია, რომ თავდასხმა სწორედ კრემლიდან იყო ორკესტრირებული. რუსული დაზვერვის საქართველოზე განხორციელებულ კიბერთავდასხმას მაიკ კარპინტერი ტვიტერის საკუთარ გვერდზე აფასებს და მომხდარს საერთაშორისო ნორმების უხეშ დარღვევას უწოდებს. რუსეთის მიერ სხვა ქვეყნის არჩევნებში ჩარევის მთავარი ხერხი კიბერშეტევა, დეზინფორმაცია და შავი ფულია, წერს ამერიკელი პოლიტოლოგი. რუსეთის მიერ 2019 წელს განხორციელებულ კიბერშეტევას სტატიებს უძღვნიან გავლენიანი გამოცემები. ვაშინგტონ პოსტი წერს, რომ 28 ოქტომბერს გაითიშა ათასობით სამთავრობო თუ კერძო ვებ გვერდი საქართველოში და შეწყდა ტელეარხების მაუწყებლობა.
მცდელობა, რაც საერთაშორისო ნორმების უხეში დარღვევა იყო. New York Times-ი კი იუწყება, რომ შეერთებული შტატები შეუერთდა იმ ქვეყნების რიგს, რომლებმაც რუსეთი საქართველოში განხორციელებული ფართომასშტაბიანი კიბერშეტევაში დაადანაშაულა და კრემლს დაპირდა, რომ ამაზე პასუხს აგებინებს. ბრიტანული გამოცემა ტელეგრაფის ინფორმაციით საქართველომ მისთვის ჩვეული ნაბიჯი გადადგა და საჯაროდ დაადანაშაულა რუსეთი ამ შეტევაში მას მხარი დაუჭირეს გაერთიანებულმა სამეფომ და ასევე შეერთებულმა შტატებმა. დავით სარალიძის განზრახ ჯგუფურად მკვლელობაში ბრალდებულის მიხეილ კალანდიას საქმის განხილვა საქალაქო სასამართლოში დასკვნით ფაზაში გადადის. დღეს მხარეებმა თავისი შემაჯამებელი სიტყვები უნდა წარმოთქვან. არსებული ინფორმაციით ბოლო სიტყვით გამოვა თავად ბრალდებულიც, მისი ადვოკატი კი გამამართლებელი განაჩენის მოლოდინშია, რომელიც მოსამართლემ შესაძლოა დღესვე გამოაცხადოს. ნინო გაზდელიანი განაგრძობს ამ ხმაურიანი სასამართლო პროცესის შესახებ საუბარს. ნინო გისმენთ. ახლა როგორც ადვოკატმა განაცხადა, იგი დღეს პროცესზე მოიტანს გამამართლებელი განაჩენის პროექტს და მოსამართლეც თუ იგი ობიექტურად შეაფასებს ამ საქმეს და თავისუფალი იქნება პოლიტიკური გავლენებისგან, მიიღებს გამამართლებელ განაჩენს. როგორც ადვოკატი ასევე ამბობს, ამ საქმეს არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ აქვს იმისათვის, რომ მიხეილ კალანდია პატიმრობაში დარჩეს, როგორც მან განაცხადა, იგი თავის დასკვნით სიტყვაში ისაუბრებს როგორც ამ კონფლიქტის შესახებ, ასევე ამ დანაშაულის წინაპირობაზე, რომელმაც სახელმწიფომ რა ფუნქცია ვერ შეასრულა და რა გამოიკვეთა, რა დარღვევები გამოიკვეთა საგამოძიებო მოქმედებების შედეგად. აქედან გამომდინარე ამ ყველაფრის შეჯამებით აქვს მას მოლოდინი, რომ გამამართლებელი იქნება განაჩენი, თუმცა განსხვავებული არის როგორც პროკურატურის, ასევე დაზარალებული მხარის მოლოდინი. ისინი ფიქრობენ, რომ საქმეში არსებობს ყველა შესაბამისი მტკიცებულება იმისათვის, რომ მიხეილ კალანდიას გამამტყუნებელი განაჩენი გამოუტანოს მოსამართლემ. მე მოვიდა გამამართლებელი განაჩენის პროექტს, რომელთაც მოსამართლემ უნდა გაათავისუფლოს ობიექტურად მიდგომის შემთხვევაში კალანდია პატიმრობიდან, რამე თუ მის მიმართ შეთქმულია საქმე თავიდან და ბოლომდე. იმ შემთხვევაში თუ მოსამართლე მიიღებს პოლიტიკური დატვირთვებისგან იქნება თავისუფალი, აუცილებლად გამამართლებელი განაჩენს დააყენებს, მაგრამ თუ ეს იქნება ისევ პოლიტიკური კონjunktურებიდან ზეწოლის შედეგად განხორციელებული გადაწყვეტილება, ასეთ შემთხვევაში მიიღებს წმინდა პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, ანუ დირექტივას, რაც აქვს საქართველოს დროებით საპარლამენტო კომისიიდან მიღებული გენერალურ პროკურატურას და შესაძლოა აქაც აღმოჩნდეს. მე ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი მაქვს ამ პროცესებთან დაკავშირებით, თუნდაც მიხეილ კალანდიას ქმედებებთან დაკავშირებით და ნამდვილად არ გახლავთ ჩვენი პოზიცია ის, რომ უნდა განთავისუფლდეს ხმათა დარბაზიდან. დაზარალებულ მხარეზე ზაზა სარალიძეზე მიმდინარეობს უბინძურესი ცილისწამებები და მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ კიდევ ერთხელ ვინმე გააკეთებს იმგვარ კომენტარს, მას რომ რაიმე გარკვეული თანხა აქვს მიღებული თავისი შვილის გაყიდვაში, მას მოუწევს ამ სიტყვების დადასტურება. აუცილებლად მოვა დრო, როდესაც მას ამ სიტყვებზე პასუხისმგებლობა აუცილებლად მოუწევს. ჩვენს მიერ წარმოდგენილი სიცხლის სამართლის საქმეში მოიპოვება ურთიერთშეთავსება და დამაჯერებელი მტკიცებულებათა ერთობლიობა, რომლებიც ვფიქრობთ, რომ მგონივრული შრომა სტანდარტით დაადასტურებენ მოკლეს ბრალეულობას, სწორედ ასე ვთქვით ჩვენ დასკვნის სიტყვაშიც და შესაბამისად აღნიშნულ პოზიციაზე ვართ დღესაც. როგორც ომის დაწყების წინ ადვოკატმა განაცხადა, მას დასკვნითი სიტყვისთვის რამდენიმე საათი დასჭირდება, ამის შემდეგ უკვე საბოლოო სიტყვას მისი თქმით იტყვის კალანდიაც. აქედან გამომდინარე, შესაძლოა დღეს ვერ მოესწროს განაჩენის გამოცხადება, თუმცა ასევე არ გამორიცხავენ, რომ დღეს მოსამართლემ მაინც მიიღოს გადაწყვეტილება და განაჩენი გამოაცხადოს. დღევანდელ პროცესს ზაზა სარალიძე არ ესწრება. ნინო გაზდელიანი საუბრობდა მიხეილ კალანდიას სასამართლო პროცესის შესახებ. ოპოზიციის წინააღმდეგ აქციის მონაწილეები კი შესაძლოა ინფექციურ საავადმყოფოში გამოკვლევაზე დაიბარონ, რადგან სახელმწიფო ვალდებულია, რომ ყველა ის პირი, ვინც განაცხადებს, რომ სავარაუდოდ კორონავირუსითაა დაავადებული, უნდა შეამოწმოს. შესაბამისი ოფიციალური წერილით ჯანდაცვის მინისტრს დეპუტატი გიორგი კანდელაკი მიმართავს, ევროპული საქართველოს წევრი ეკატერინე ტიკარაძეს მიმართავს და იმ მოქალაქეების გამოკვლევას ითხოვს, რომლებიც სამედიცინო ნიღბებით ოპოზიციას თავს ესხმოდნენ. თუ თეორიული შანსი მაინც არსებობს, რომ მათ მართლაც აქვთ კორონავირუსი, მაშინ რაც სტანდარტია და რაც გაიდლაინია, ისე უნდა მოიქცნენ. ხოლო თუ გვაქვს საქმე განზრახ მცდარი ინფორმაციის გავრცელებასთან და პანიკის დათესვასთან, ეხლა ვინმე რომ დარეკოს სადმე ან საჯარო თავშეყრის ადგილას დაიყუროს, რომ ბომბია, რაც ასევე სასიკვდილო საფრთხეა, ეს ისჯება ჩვენი კანონმდებლობით. ხო და კორონავირუსიც შესაძლოა სასიკვდილო საფრთხის მატარებელი რამაა და ამასთან დაკავშირებითაც ჩვენ გვაქვს კანონები და აღსრულონ კანონები მაშინ.
გაზეთი კომუნისტი და საბჭოთა კავშირის დროინდელი მედლები აჭარის ტელევიზიის წინ. ბათუმში მოძრაობა გაბედეს წევრებმა აქცია მოაწყვეს და ტელევიზიის მენეჯმენტთან შეხვედრას ითხოვდნენ. მოძრაობის წევრები აცხადებენ, რომ კომუნიზმში იმყოფებიან მაუწყებლის დირექტორი და ხელმძღვანელები, ასევე ბორდის წევრები და ეს სიმბოლოებიც სწორედ მათ ეკუთვნით, რადგან მხოლოდ ერთ პარტიას ქართულ ოცნებას ემსახურებიან. გაზეთები გვინდა მივცო. კანცელარიაში დაგვაწოვებინე. ერთი წუთი. კანცელარიაში ძალიან გქონთ შევეთანხმოთ თუ მიგიღებენ კანცელარიაში სამზადებს. ეხლა რატომ არ შეგვითანხმო მასა? თქვენ გადაკეთეთ არ გითხოვიათ არაფერი. არ გითხოვიათ არაფერი. არ გითხოვიათ არაფერი. მე ნუ მიპირისპირდებით ახლა მაგერ. არის ხალხი, ამიტომ სრული უფლება გვაქვს ჩვენ რომ ამ ტელევიზიაში შევიდეთ, თუმცა აი ხედავთ რომ დაცვა არ გვიშვებს შიგნით, ჩვენ გვინდოდა უბრალოდ შვიდობიანად შევსულიყავით, გადაგვეცა პოლიციასაბჭოს წევრებისთვის და დირექტორისთვის მედლები და გაზეთი კომუნისტი. მედლები უნდა გადაგვეცა იმისთვის, რომ ისინი ერთგულები არიან უბრალოდ ქართული ოცნების და ერთი პარტიის დავალებას ასრულებენ, მხოლოდ მაშინ, როდესაც უნდა შეასრულონ ხალხის დავალება. უკრაინაში ქალაქ ნოვო-სანჟარში ავტობუსს, რომელსაც ჩინეთიდან ევაკუირებული ადამიანები კარანტინში გადაჰყავდა, მომიტინგეები თავს დაესხნენ. ინციდენტი ქალაქის მთავარ საავადმყოფოსთან მოხდა, რა დროსაც 9 სამართალდამცველი და აქციის ერთი მონაწილე დაშავდა. ცნობილი ხდება, რომ მოსახლეობის აგრესიის საპასუხოდ უკრაინის ჯანდაცვის მინისტრი ზორიანა სკალტსეკა სოლიდარობის ნიშნად კარანტინში მყოფ მოქალაქეებს შეუერთდა და მის დასრულებამდე მათთან ერთად დარჩება. ჩინეთში კი კორონავირუსით დაღუპულთა რაოდენობა უკვე 2250-მდე არის გაზრდილი. ვითარება უკიდურესად მწვავდება სირიაში, იდლიბის პროვინციაში რუსულ ავიაიერიშებს 2 თურქი ჯარისკაცი ემხვროპლა, 5 მძიმედ დაშავდა. რუსული მედიის განმარტებით საჰაერო იერიში ტერორისტების ობიექტებზე იქნა მიტანილი. ოფიციალური ანკარის დაჟინებული მოთხოვნის მიუხედავად კი ამბოხებულმა მებრძოლებმა იდლიბის პროვინციაზე იერიში მაინც მიიტანეს, რასაც თურქის სამხედროების მიერ საპასუხო ცეცხლის გახსნა მოჰყვა. გავრცელდა ინფორმაცია, რომ თურქეთის მთავრობის ბრძანებით სირიის საზღვართან დისლოცირებულმა ჯარებმა ასადის რეჟიმის და კრემლის მიერ მხარდაჭერილი მებრძოლების წინააღმდეგ ახალი სპეცოპერაცია დაიწყეს. საქართველოს კალათბურთის ნაკრებმა ევრო 21-ის შესარჩევი ეტაპის პირველი მატჩი მძიმე ბრძოლაში მოიგო. ჯგუფის ერთ-ერთ უსუსტეს შვეიცარიის ნაკრებთან ქართველმა კალათბურთელებმა მხოლოდ ოვერტაიმში მოახერხეს გარდამტეხი უპირატესობის მოპოვება და საბოლოოდ მეტოქე 96-88 დაამარცხეს. საქართველოს ნაკრებში საუკეთესო გიორგი შერმადინი და ბექა ბურჯანაძე იყვნენ. მათ ანგარიშზე შესაბამისად 16 და 21 ქულა. შერმადინმა ქულათა მარაკს 13 მოხსნაც მიამატა და ორმაგი დუბლი ჩაითვალა. თედ მაკფადენმა გუნდს 18 ქულა, ხოლო დუდა სანაძემ 14 ქულა მოუტანეს. ილია ზუროსის მომზადებული გუნდი მომდევნო შეხვედრას ჯგუფის ფავორიტ სერბეთთან გამართავს სტუმრად 23 თებერვალს. დეტალები გაგვეპარა. შვეიცარიის ნაკრები, როგორც თქვით, გუშინ ძლიერი ნაკრები არ არის, ნამდვილად სუსტი ნაკრები. ეს შედეგზეც აისახა, რადგან ოვერტაიმი ვითამაშებთ, მაგრამ მოხარული ვარ და ბედნიერი ვარ, რომ ეს გამარჯვებით დავასრულეთ ეს ამაში. პირველი ნახევრის მერე ცოტა დაღლილები გამოვიდით, ცოტა მოუშვით, ეს არ შეიძლება. როგორც წინასწარ ვთქვით, უკვე უნდა დავაფასოთ ეს გუნდი და ბოლოში ნახეთ, როგორ ჩააგდეს ყველა სამიანი, ამიტომ არ შეიძლება მოდუნება არსენბურგთან და უნდა ვნახოთ ეს თამაში, რა თქმა უნდა და გამოვასწოროთ. ძალიან მალე გვაქვს თამაში სერბეთთან, ამიტომ ეს თამაში ძალიან მალე უნდა დავივიწყოთ და ყველაფერი კონცენტრაცია სერბეთის თამაშზე და ჩვენი გეგმაა, რომ ყველა ეს შეცდომა რაც ქონდა გამოვასწოროთ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე 3 საათზე დაბრუნდება.